მოგესალმებით და ვიწყებთ ჩვენს ყოველკვირეულ გადაცემას ქართული სიმღერა. დღევანდელი გადაცემა ქართული მუსიკალური ფოლკლორის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ჟანრს, სუფრულ სიმღერას მინდა მივუძღვნათ. მუსიკალური აზროვნების ადრეულ ეტაპებზე, როცა სიმღერას პოლიფუნქციური ბუნება ჰქონდა და სინკრეტული მთლიანობის განუყოფელი ნაწილი იყო, სამყაროს შეცნობისა და მისი მოდელირების პროცესში რელიგიური, ყოფითი და მხატვრულ ესთეტიკური მიმართებები განსაკუთრებული შინაგანი ერთიანობით ხასიათდებოდა. ამიტომ სრული საფუძველი გვაქვს ვივარაუდოთ, რომ სუფრული ჟანრის ნიმუშები არსებობდა იმ დროიდან, რა დროიდანაც ჩამოყალიბდა ჩვენში სუფრის ტრადიცია. ქართული სუფრის ფენომენი კი მოგეხსენებათ, შორეულ წარსულში იღებს სათავეს და მას მნიშვნელოვან წილად მევენახეობა მეღვინეობის მაღალი კულტურა განაპირობებს. მართალია, მევენახეობის უძველესი კვალი შუამდინარეთსა და ძველ ეგვიპტეშიც არის მიკვლეული, მაგრამ სიამაყით შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ მეცნიერები ვაზის სამშობლოდ მაინც მცირე აზიას და უპირველეს ყოვლისა სამხრეთ კავკასიას, საქართველოს აღიარებენ. პალეონტოლოგიური და არქეოლოგიური მასალებით მეურნეობის ამ დარგის არსებობა საქართველოში ჩვენს წელწაღრიცხვამდე რამდენიმე ათასწლეულით ადრე დასტურდება. საყურადღებოა, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ენაში ღვინის აღმნიშვნელი ტერმინი მსგავსია, რაც მათ საერთო წარმომავლობაზე მიუთითებს. აკადემიკოს გიორგი წერეთლის ვარაუდით, ეს სიტყვა სწორედ საქართველოდან უნდა გავრცელებულიყო. ქართული თუ უცხოური საისტორიო და ლიტერატურული წყაროები გაჯერებულია ვასთან, მეღვინეობასთან, ხინთან დაკავშირებული მასალით. მრავალი განსასწრების მიუხედავად, ჩვენს დრომდე ვაზის 500-ზე მეტი ადგილობრივი ჯიშია მოღწეული. საქართველოში საუკუნეთა მანძილზე ჩამოყალიბებული სუფრის ეტიკეტი, ისევე როგორც ქართული სტუმართმოყვარეობა, უცხოელი მოგზაურების, დიპლომატებისა თუ მწერლების აღფრთოვანებას იწვევდა. ამაზე წერდნენ არქანჯელო ლამბერტი, კასტელი, შარდენი და სხვები. სუფრის ტრადიციები კიდევ უფრო განამტკიცა ქრისტიანულმა მსოფლმხედველობამ. ტრაპეზმა, სერობამ, ურობამ, მაცხოვრის ტრაპეზზე მის სისხლსა და ხორცთან ერის ზიარების სიმბოლური მნიშვნელობა შეიძინა. დღეს ქართული სუფრა ხშირად უთავბოლო ღრეობასთან, ტრაფარეტულ სადღეგრძელოებსა და გაუთავებელ ჭამასმასთან ასოცირდება. არადა ეს ყველაფერი ჩვენში სულ ცოტა ხნის წინათ, უახლოეს წარსულში შემოვიდა და სრულებითაც არ გახლავთ ისტორიულად დამახასიათებელი ქართული სუფრისთვის. უფროსუმცროსობის იერარქიული წესები, თამადის ინსტიტუტი, თამადისა, რომლის ერთ-ერთი სახელი პურის უფალი გახლავთ. ერთისას მისის ჩამოტარება, ჯვრის ფორმით ხელგადაჭდობილი სმა, ამბორის სახით გამოხატული ურთიერთსიყვარულისა და ძმობის იდეა, თავშეკავებული, დარბაისლური ქცევა და სიტყვა პასუხი, ზომიერება სასმელის მიღებაში, გაჭირვებულთა დაპურება. აი ესაა ქართული სუფრის ტრადიციული ნიშანთვისებები, რაც იმავდროულად მის ლიტურგიკულ ბუნებას ხატყობს. ამასვე ადასტურებს ღვთის სადიდებელი, წინაპართა მოსაგონარი, შვიდობის, სამშობლოს, გმირების, სუფრის წევრების, ყოვლადწმიდისა და სხვა სადღეგრძელოები. ქართული ლხინის ორგანული, განუყოფელი ნაწილია სიმღერა. გამოჩენილი ქართველი მუსიკის მცოდნე შალვა ასლანიშვილი სუფრული სიმღერების წარმოშობას წინარე ქრისტიანულ ხანაში ვარაუდობს და მათ აგრარული ღვთაებისადმი აღვლენილ ჰიმნებად მიიჩნევს. ამ თვალსაზრისით მთის რეგიონებმა უაღრესად საინტერესო რიტუალური სუფრულები შემოგვინახა. მაგრამ შემთხვევითი არაა, რომ სუფრული სიმღერის მაღალმხატვრული ნიმუშები სწორედ იმ რეგიონებში გვხვდება, სადაც ვაზისა და ღვინის კულტურა განსაკუთრებით იყო დაწინაურებული. ერთ-ერთი ასეთი რეგიონი გახლავთ იმერეთი. ახლა ხარაგაულში ჩაწერილი იმერული სუფრული სიმღერა მასპინძელსა მხიარულსა აჟღერდება თქვენს წინაშე ანსამბლ ანჩისხატის შესრულებით. მასპინძელსა მხიარულსა, მასპინძელსა მხიარულსა, დილაი ვაი დილაი, ავს დომრები საგვარნები, არალო თარალო, დილაი ვაი დილო, ეს დომრები სხვა სტუმრებსა, ეს დომრები სხვა სტუმრებსა, დილაი ვაი დილო, ჩემნია ერთი ორსა, არალო თარალო, დილაი ვაი დილო, დავლევ ღვინოს წითელ ღვინოს, დავლევ ღვინოს წითელ ღვინოს, დილაი ვაი დილო, არალო კაცმა უნდა მოუღინოს, არალო მას
სპინძელ სამხია რუსაიდი ლაივაიდი არალადა ავსტომარები სამარლები არალოთ არალოდი ლაივაიდი ლო სუპრასთან ქართული სიმღერის შესრულების თავისებურებანი არაერთ ისტორიულ თუ ლიტერატურულ წყაროში აღწერილი. აი მაგალითად, მე-18 საუკუნის პოეტი თეიმურაზ მეორე დღისა და ღამის გაბაასებაში, ანუ სარკეთქმულთაში, ასახავს რა ქართველთა ზნეჩეულებებს, ასე აღწერს ძეობის რიტუალს. რაც იყო რიგი ქორწილში, ისე გამართვენ მსმელობას, არ დააკლებენ გალობას, არც დაძდებლისა მთქმელობას. ღვინოში შევლენ იქმონენ ფეხისას დაუკლებლობას, იქით და აქეთ ჩაებნენ შემოძახებენ ძეობას. გარეთ გამოვლენ ფეხისას შევლენ სათქალი წევსა და იტყვიან გაღმით გამოღმა ააყოლებენ ფეხსა და სიმღერით შიგნით შესვლასა დაახპატიჟებენ მზესა და არ დააკლებენ ძეობას რიგი რაც არის წესა და აქვე საოცარი სიზუსტით არის აღწერილი ჯვრისწერისა და ქორწილის სხვადასხვა ეტაპებთან დაკავშირებული სასიმღერო მასალა. ზმები, შაირები, საგალობლები, დაზდებლები. მოცემულია საშემსრულებლო ტერმინოლოგია: თქმა, შებანება, მოძახება. სტალხინო სუფრაზე საგალობლებისა და საერო სიმღერების შესრულების ტრადიცია კარგად ჩანს ალექსანდრე ჯამბაკურ ორბელიანის მიერ 1861 წელს გამოქვეყნებულ ცნობილ წერილში. ივერიანელთა სიმღერა, გალობა, ღიღინი. იგი ასე წერს: სადაც დიდი სადილი იქნებოდა ნადიმი, სადაც იქ პირველი გუამი დაჯდებოდა თავზე, იმის პატივისცემით, იმის წინ სუფრის პირდაპირ უნდა მოსულიყვნენ გალობლები და სალხინოსა გალობასა მოჰყოლოდნენ დაჩოქილნი. დღეს საღვთოვან მადლმან წმიდისა სულისამან შეკრიბა ჩვენ და სხვანი. მას უკან მომღერალნი მოვიდოდნენ სოფლიური სიმღერების მთქმელნი. სხვასა და სხვა სიმღერას იტყოდიან თავის ღიღინებით, თავის სადღეგრძელოს, მრავალჯამიერის და სამადლობლის გადახდით. ამისთანა ნადიმზე ავდენი წარითქმებოდა და ავდენი სიმღერა სულ სხვა და სხვა, რომ 4 საათი თუ მეტნაკლები გრძელდებოდა მოლხენილი ნადიმი. საქორწილო ნადიმზე საგალობლების შესრულების საკითხებს ეხება ცნობილი მგალობელი რაჟდენ ხუნდაძე. 1911 წელს გამოცემული კრებულის წინასიტყვაობაში იგი ასე წერს: იმერეთში ძვირად იპოვებოდა გალობის არმცოდნე ოჯახი. ქორწილი, ნადიმი, ნახევარ ლოცვას წარმოადგენდა. თან ჭამასმა და მხიარულება იყო, თან ღვთისადიდებელი ზლისპირების ღაღათი. სამ დღეს რომ გაგრძელებულიყო ნადიმი, ერთსა და იმავე გალობას არ გაიმეორებდნენ. ნადიმზე სრულდებოდა მრავალჯამიერი, მადლობელი ვარ, მაყრული, მეფეო, ქორწილი წმიდა, ევრიდა და სხვა. ახლა სწორედ სიმღერა ევრიდა მასპინძელსა მინდა შემოგთავაზოთ ანსამბლ ანჩისხატის შესრულებით. ეს გახლავთ იშვიათი ქობულეთური ვარიანტი, რომელიც ბატონმა კუკურიჭოხონელიძემ 1974 წელს სოფელ ციხისძირში ჩაიწერა. ყურადღება მიაქციეთ, რა საინტერესოდ ვითარდება სიმღერა, რამდენად მოულოდნელად და თან ძალიან ბუნებრივად ისვლის იგი მეორე ნაწილში ტემპს, იძენს საცეკვაო ხასიათს, ხოლო ორპირული შესრულება და ჭიბონის კოლორიტული ტემბრი სიმღერას შინაგან დინამიზმსა და გამომსახველობას მატებს. სპინძელ სამხია რუსა ყავსტუმრები საყვარლებიო და ე ევრიდა მასპინძელ ევიოდენი ადამ ვო ალალალა ღმერთო იმას რომ მოუშლი ვინც რო მყავდეს საყვარლებიო და ე მასპინძელს ქორწილი აქ გულით გახარებულია სიძე ყოჩი მეიყვანეს სუფრა დაკავებულიაო და ე
ხრიდან წისხვილიო მასპინძელო არ გვაჭამო სირცხვილიო და ჰე ე ორიდა მასპინ ზევსავა ნელიოდელია და ვა ქართულ სუფრასთან წარმოთქმულ თითოეულ სადღეგრძელოს თავისი შესატყვისი სიმღერა ან საგალობელი მოსდევდა. ეგრეთ წოდებული სალხინო საგალობლები ტრადიციული სუფრის რელიგიურ ხასიათს კიდევ ერთხელ ადასტურებს. ათეისტური პროპაგანდის პერიოდში ბევრი საგალობელი გაქრობა სწორედ მათი შესრულების ოჯახურმა ტრადიციამ გადაარჩინა. საკუთრივ სუფრულების გარდა ისეთებს როგორიცაა მრავალჯამიერი, დალიე, მასპინძელსა და სხვა, ქართულ სუფრასთან ამბობდნენ ეგრეთ წოდებული სუფრულის ტიპის სიმღერებს. ჩაკრულო, ბერიკაცი ვარ, შემოძახილი, დიამბეგო, ტურფანის ხედან ჩარდახსა, შაშვი კაკაბი და სხვა. თუმცა ხინში სხვა სიმღერებიც სრულდებოდა: საცეკვაო, საფერხულო, ლირიკული და ასე შემდეგ. საერთოდ სუფრას უდიდესი წვლილი მიუძღვის ქართული სიმღერის წინაშე. როგორც სოფლად, ისე ქალაქში სწორედ სუფრასთან მოხდა კოლექტიური მუსიცირების ძირძველი ტრადიციის აკუმულირება. სუფრამ შემოინახა და დავიწყებას გადაარჩინა ყოფაში დაკარგული ბევრი ჟანრი. ქართული სუფრული სიმღერების მშვენებაა მრავალჯამიერი. მრავალჯამიერი ქვია ხალხურ სუფრულ სიმღერასაც და საეკლესიო საგალობელსაც, რომელიც როგორც ჩანს პოლიქრონიონიდან მომდინარეობს და წირვის დასაზრულს ჟღერს. ბიზანტიურ მართლმადიდებლურ ტრადიციაში იგი წირვის შემდეგ ან განსაკუთრებით საპატიო სტუმრების პატივსაცემად იმღერებოდა. სავარაუდოდ ეს სიტყვა სუფრულებში ქრისტიანობის პერიოდიდან ჩნდება, რაც რასაკვირველია არ ეწინააღმდეგება სუფრული სიმღერების ქრისტიანობამდელ ხანაში წარმოშობის ვერსიას. საქართველოში ხალხური მრავალჯამიერი წარმომავლობით ორგვარია: სოფლური და ქალაქური ტიპისა. აგებულების მხრივ კი გრძელი და მოკლე. გრძელ მრავალჯამიერს ვხვდებით მხოლოდ კახეთში, რომელიც ფორმის სირთულით, ფაქტურის დახვეწილობითა და სახეობრივი სიმდიდრით ქართული მუსიკალური ფოლკლორის უდიდესი მონაპოვარია. ქალაქური მრავალჯამიერი წარმოიშვა ევროპული მუსიკისა და რუსული საეკლესიო მუსიკის ზეგავლენით, მაგალითად ეგრეთ წოდებული ცედური და ცერკოვნი მრავალჯამიერი. თუმცა ემოციური ბუნებითა და მრავალხმიანობის ესთეტიკური გააზრების ზოგად ქართული ხასიათით იგი ეროვნული მუსიკალური მემკვიდრეობის ორგანული ნაწილია. მრავალჯამიერი ჩოულემისამებრ სუფრის დასაწყისშივე ჟღერდა და იგი ხინის ამაღლებულ სადღესასწაულო განწყობას თავიდანვე განსაზღვრავდა. ახლა იმერულ მრავალჯამიერს წარმოგიდგენთ ანსამ იმერის შესრულებით. Oh!
ძალიან საინტერესო მოსაზრებას გამოთქვამს გამოჩენილი ქართველი ფოლკლორისტი ბატონი კუკურიჭოხონელიძე. იგი ასე წერს: იბადება კითხვა, როდის შეიქმნა მრავალჟამიერისა და ჩაკრულოს ტიპის ნიმუშები. ცხადია, მუსიკალური მხატვრული აზროვნების ის დონე, რომლითაც ეს სიმღერები ხასიათდება, განვითარების დიდ ისტორიულ გზაზე მეტყველებს. ჩვენი ვარაუდით, რაც მუსიკალური მასალის ანალიზითაც დასტურდება, მრავალჟამიერისა და ჩაკრულოს მსგავსი სიმღერები თუ ადრეულს არა, იმ ეპოქას მაინც უნდა უკავშირდებოდეს, როცა ბექა და ბეშკენოპიზრების ტიხრული მინანქარი იქმნებოდა, როცა იგებოდა ოშკი, ხახული, ალავერდი და სვეტიცხოველი. ქართული სასიმღერო მელიზმების მსგავსად იკვეთებოდა ნიკორწმინდის შუქურთმებიო. სანამ მრავალჟამიერის კიდევ ერთ იშვიათ ნიმუშს შემოგთავაზებდეთ, მინდა გითხრათ, რომ საბედნიეროდ ჩვენ შემოგვჭამ მრავალჟამიერების გასული საუკუნის დასაწყისის უნიკალური საარქივო ჩანაწერები. კერძოდ, გურული მრავალჟამიერი 1907 წლის ჩანაწერი გიგო ერქომაიშვილის, გიორგი იობიშვილისა და არტემ ერქომაიშვილის შესრულებით. მოკლე მრავალჟამიერი სამუელ ჩავლეიშვილის, ბესარიონ ინცკირველისა და ვარლამ სიმონიშვილის მიერ აჟღერებული. 1909 წლის ჩანაწერი ქალაქური მრავალჟამიერისა. მათ გვერდით სუფრული სიმღერის კიდევ რამდენიმე უნიკალური ნიმუშია ჩაწერილი: სუფრის ხელხვავი, შვიდკაცა, მოსალხენი, მერუსთველი, ზამთარი და სხვები. მათ შორისაა კახური მრავალჟამიერის 1912 წლის დათარიღებული ჩანაწერი ლევან ასაბაშვილის, იგივე დედას ლევანასა და ბათო როსტომაშვილის შესრულებით. დედას ლევანასეულ მრავალჟამიერში განსაკუთრებული ძალით იგრძნობა კახური მრავალჟამიერის მასშტაბურობა, შინაგანი ექსპრესია, განცვიფრებას იწვევს ვოკალური ფაქტორის გამომსახველობა, მუსიკალური ფორმა ქმნადობის ბუნებრიობა და იმავდროულად მისი მონუმენტური ხასიათი. მრავალჟამიერის ეს ვარიანტი უდავოდ ქართული მუსიკალური სახის მეტყველების ერთ-ერთი შედევრია. ჩვენი გადაცემის დასასრულს სწორედ ამ ჩანაწერის ფრაგმენტს შემოგთავაზებთ, სადაც სიცოცხლეშივე ლეგენდად ქცეული დედას ლევანას ხმაჟღერს, იგი პირველს ამბობს, ხოლო სრულად ამ სიმღერას ჩვენი რუბრიკით გაცოცხლებული ჩანაწერი ანსამბლი რუსთავი წარმოგიდგენთ. სუფრულ სიმღერებზე საუბარს მომავალ გადაცემაში განვაგრძობთ. მე ერთი კვირით გემშვიდობებით. გიყვარდეთ ქართული სიმღერა და გემღერებოდეთ.